მამაჩემის სახლში ბევრი საცხოვრებელი ადგილია. არ გავცვლიდი ჩვენ საყვარელ ლურჯ პლანეტას არანაირ საცხოვრებელზე კოსმოსში, არც ბედნიერ სამყაროებში. იქ შენთვის ლოცულობენ. ვინ? ჩემო ბიჭო. Mas o que foi que ele fez? რამე შენი ქვედა რეგიონშია. რა ჩაიდინა? არ მაქვს უფლება საუბრის მის საქციელებზე. ის იმკის დათესილს სამწუხაროდ. ვერ შევძლებ მის დახმარებას. შეუძლებელია ჯერჯერობით. შენზე რა სიტყვი? მე მივაღწიე გარკვეულ საფეხურს. ვფიქრობდი, ვინ იცის შესაძლოა მიგვეღოს სხვადასხვა გამოცდილებები. დროის შეგრძნება იკარგება, როცა იღვიძებ გარდაცვალების შემდეგ. ამ ყველაფერს თავისი მნიშვნელობა აქვს, ანდრე. თავს არ ვიდანაშაულებ, მაგრამ არც ვიმართლებ. გაქვთ წვდომა დედამიწასთან. არ მკითხო ზელიას შესახებ არც ბავშვებზე. ჩემი ცოლი, ჩემი შვილები, შენ ჯერ კიდევ ახალბედა ხარ აქ. ბედნიერი ვარ საკუთარი თავი რომ იპოვე კვლავ. გინდა გააგრძელო ცხოვრება, როგორც თავისუფალმა სულმა, თუ უყურო დრო როგორ მიედინება? შვილო, თუ დაგჭირდი, მოვალ. რაც უნდა გააკეთო, უბრალოდ ფიქრებში მომიხმე.